წინა ვიდეოში დავიწყეთ არც წრედის საფეხუროვანი რეაქციის მათემატიკური ანალიზი და მივიღეთ აი ეს განტოლება, რომელიც იყო არაჰომოგენური ორდინალური დიფერენციალური განტოლება, რომელიც ახლა უნდა ამოვხსნათ და რაც თავარია მოვამზადეთ ჩვენი სტრატეგია, რითიც მიუდგებით ამ დიფერენციალური განტოლების ამოხსნას, გადავწყვეტეთ რომ დაგვეყო განტოლება ორ ნაწილად, ერთი იქნებოდა ბუნებრივი რეაქცია, მეორე იქნებოდა სტიმულის რეაქცია და მათი დაჯამებით, სუპერპოზიციის პრინციპის გამოყენებით მივიღებთ სრულ რეაქციას. და ამ შემთხვევაში ეს წრედი ორჯერ გადატანილია ქვევით და ერთს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ მივიღოთ ბუნებრივი რეაქციის განტოლება და მეორეს გამოვიყენებთ საფეხუროვანი სტიმულის რეაქციის განტოლების მისაღებად. პირველი მოდი დავიწყოთ აი ამ პირველი წრედით, რომელიც იქნება ბუნებრივი რეაქცია. და როგორც ვიცით, ჩვენი საწყისი მდგომარეობა ამ მოცემულობაში არის, რომ გვაქვს C, რომელიც არის კონდენსატორი და მას გააჩნია რაღაც მუხტი Q და ასევე გვაქვს რაღაც ძაბვა, რომელიც მოდებულია ამ C-ზე, V0-ი სტოლია ეს ძაბვა. და ჩვენ საბოლოოდ გვინდა გავიგოთ იმ შემთხვევაში, როდესაც სტიმული არის 0 სტოლი, ანუ V S-ი, წყარო ძაბვის არის 0 სტოლი, არ გვაძლევს არანაირ ძაბვას. რა იქნება VT, რომელიც იქნება აი ამ კონდენსატორის ძაბვა. და ამ შემთხვევაში რაც ვაკეთებთ, რადგან არ გვაქვს აი ეს სტიმული, რომელიც შემოდის აი ამ სისტემაში, შეგვიძლია ეს წავშალოთ. და შემდეგ დავაკავშიროთ აი ეს ორი წერტილი წრედის, თითქოს აქ არაფერი არ არის, ანუ უბრალოდ დამოკლება გავაკეთოთ აი ამ წერტილებს შორის. და ჩვენ უკვე ვიცით რა იქნება VT ამ შემთხვევაში. ბუნებრივი რეაქციის ვიდეოში უკვე არის განხილული და ეს ვიდეო შეგძლიათ ხანის აკადემიაზე ნახოთ. და ვიცით რომ პასუხი არის ექსპონენტური ფუნქცია, რაღაც კონსტანტა გვაქვს წინ, რა თქმა უნდა, რომელიც იქნება K ბუნებრივი და ამ კონსტანტას მოგვიანებით დავადგენთ. და თვითონ ფუნქციური ფორმა არის e ხარისხად მინუს t შეფარდებული დროით მუდმივაზე, რომელიც არის არის გამრავლებული c-ზე. და ანუ ეს შეგვიძლია უკვე შემოვხაზოთ, რადგან საბოლოო ფორმაშია ჩვენი ბუნებრივი რეაქციის განტოლება. ერთ-ერთი რაც დაგვშა ამ შემთხვევაში არის, რომ ეს კონსტანტა k ბუნებრივი გამოთვალოთ. ახლა რაც შეეხება მეორე შემთხვევას, ამ შემთხვევაში გადავწყვიტეთ, რომ საწყისი მდგომარეობა გვექნება შემდეგნაირი, რომ Q იქნება 0 სტოლი და ასევე ძაბვა, საწყისი ძაბვა აი ამ კონდენსატორზე იქნება 0 სტოლი, ანუ V0 არის 0 და ასევე Q დატანილი მუხტიც არის 0 სტოლი. რაც შეეხება შემოსულ სტიმულს, სტიმული არ იქნება ამ შემთხვევაში 0, სტიმული იქნება V საფეხური სტოლი. V საფეხური სტოლი, იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებს რა ხდება მას მერე, რაც T არის 0-ზე მეტი და 0-ზე მეტი როცა T, აი აქ არის T უდრის 0 და შემოსული ძაბვა იმატებს V0-დან ადის ხდება V საფეხური. ანუ V S-ი უდრის V ქართულ S-ს. და ამ შემთხვევაში ასევე გვქონდა განტოლება, ჩვენი დიფერენციალური განტოლება ნაპოვნი, რომელიც აღწერდა აი ამ სისტემას, რომელიც გამოიყურებოდა შემდეგნაირად: C გამრავლებული dv dt-ზე, დამატებული ერთი შეფარდებული R-თან V სტიმული და აი ამასაც სტიმული უნდა მივაწერო, რომ არაგვერიოს. უდრი და ერთი შეფარდებული R-თან V საფეხურს, ანუ ეს რა სტიმულიც შემოდის ჩვენს სისტემაში. და ამ შემთხვევაში ეს სტიმული იმიტომ აქვს ინდექსებად, სუბსკრიპტებად ჩვენს ვებს, რომ გაინტერესებს ამ შემთხვევაში რა იქნება სტიმულის რეაქცია და არა ბუნებრივი რეაქცია. და მოდი აი აქაც პირველ ბუნებრივ რეაქციისას გამოყვანილ ვეს მივაწერ ვე სუბსკრიპტად ბეს, რადგან ეს არის ბუნებრივი რეაქციის განტოლება. და ახლა აი ამ განტოლების ამოხსნის სტრატეგიაც, როგორც ხშირად არის ხოლმე დიფერენციალურ განტოლებებთან მუშაობისას, იქნება რომ უბრალოდ გამოვიცნობთ რაღაც ფორმას ჩვენი V სტიმულისას, რომელიც აი ამ განტოლებას დააკმაყოფილებს. და ამ შემთხვევაში ყველაზე მარტივი რაღაცა, რის გამოცნობას და შემდეგ ამოცნაც შეგვიძლია, არის რომ ვთქვათ, რომ V სტიმული
იქნება უბრალოდ რაღაც მუდმივა და ვარქვათ კა სტიმული და ახლა შეგვიძლია რომ გამოვცადოთ ეს, ანუ ავიღოთ აი ეს ჩვენი დაშვება ერთგვარი და ჩავსვათ აი ამ დიფერენციალურ განტოლებაში და მივიღებთ იმას რომ C გამრავლებული დროით წარმოებულზე აი ამ მუდმივასი კა სტიმული დამატებული კა სტიმული შეფერდებული R-თან უნდა იყოს V საფეხური შეფერდებული არის ტოლი. და ამ შემთხვევაში რასაც ხედავთ არის რომ ეს პირველი წევრი არის 0 ტოლი, რადგან წარმოებული დროის მიმართ მუდმივასი იქნება 0. და საბოლოოდ რჩება ესეთი განტოლება, რომელშიც პირდაპირ შეგვიძლია დავინახოთ რომ V საფეხური იქნება K სტიმულის ტოლი. და რადგან V საფეხური არის K სტიმულის ტოლი, შესაბამისად სტიმულის რეაქცია აი ამ წრედისთვის იქნება უბრალოდ V საფეხური. და აი ამასაც შემოვხაზავ, რადგან ეს არის ჩემი ამონახსნის მეორე ნაწილი, ანუ სტიმულის ამონახსნი, ასევე ზევით გვაქვს ბუნებრივი ამონახსნი და ახლა ერთადერთი რაც დაგვრჩა არის რომ უბრალოდ უნდა დავაჯამოთ ეს ორი ამონახსნი იმისთვის რომ მივიღოთ სრული ამონახსნი V-სთვის. V-ს რულს დავარქვა მაგ საბოლოო ამონახსნს. და მოდი უბრალოდ გადავწეროთ პირველ რიგში მექნება K ბუნებრივი გამრავლებული E ხარისხად -T შეფარდებული RC-ზე და ამას უნდა დავუმატოთ V საფეხური, რომელიც იყო, რომელიც მოდის ჩემი სტიმულის რეაქციის ამონახსნიდან. და ეს არის ჩვენი განტოლების საბოლოო ფორმა, ერთადერთი რაც დაგვრჩა გასაგები არის აი ეს მუდმივა KB. და მუდმივას გავიგებთ საწყისი მდგომარეობის გამოყენებით, რადგან ვიცით რომ როდესაც T არის 0 ტოლი, მაგ შემთხვევაში ჩვენს წრეჩი ძაბვა, ანუ სრული ძაბვა, დრო როდესაც 0-ია, არის ასევე 0 ტოლი. და შეგვიძლია ეს ორი მონაცემი ამ შემთხვევაში ჩავსვათ ამ განტოლებაში და ნახოთ რის ტოლი იქნება KB. პირველ რიგში დავიწყოთ მარცხენა მხარეს, გვექნება უბრალოდ 0. უი, უფრო სწორად აქ 0-ის მაგივრად უნდა მქონდეს V0. საწყისი ძაბვა სისტემაში არ არის 0, არამედ არის V0 და აქ გვექნება შესაბამისად V0 უდრის KB გამრავლებული E ხარისხად -0 შეფარდებული RC-ზე და ეს უკვე შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც 1, რადგან E ხარისხად 0 მოგვცემს უბრალოდ 1-ს. ანდახჩემ ხოლმე KB და ამ KB-ს უნდა დავუმატოთ შემოსული სტიმული, რაც არის V საფეხური. და აქედან შემდეგ შეგვიძლია უბრალოდ გადავწეროთ ეს განტოლება ამ უხსნად KB-სთვის, რომელიც მოგცემს V0-ს გამოკლებული V საფეხური. და ახლა ყველაფერი ცნობილია იმისთვის, რომ საბოლოო სრული ამონახსნი დავწეროთ ჩვენი საფეხუროვანი რეაქციის, რომელიც იქნება V სრული უდრის V0-ს მინუს VS გამრავლებული E ხარისხად მინუს T შეფარდებული RC-ზე დამატებული S VS. და აი ეს ამონახსნი აკმაყოფილებს ჩვენს დიფერენციალურ განტოლებას და არის სრული საფეხუროვანი რეაქციის ფორმა. და სრულად აღწერს იმ პროცესს, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს წრეჩში, როდესაც რაღაც სტიმული საფეხუროვანი ფუნქციის ფორმით შემოდის წრეჩში. და შემდეგ ვიდეოში შევეცდებით, რომ კონკრეტული მაგალითი, კონკრეტული წრედი ავიღოთ და იმ წრედის გასაანალიზებლად გამოვიყენოთ ეს ჩვენი ამონახსნი.